ვხარშავ ძვირფასებო ციციბურას. ესე იგი, არც ერთი ბურღული არ მიყვარს პირადად მე ისე როგორც ციციბურა. აი ციციბურა რო იხარშება და სახში სურნელი ტრიალებს, მე უკვე აი ელეთ მელეთი მომდის. დაწერეთ კომენტარებში თქვენ ყველაზე მეტად რომელი ბურღულეული გიყვართ. კომენტარებში წერენ ხოლმე რომ გაზი არის გასახეხი. გაზი არის გახეხილი. აი გვერდებზეც არის გახეხილი. ერთერთი რაც დარჩა არის აი ეს. ეხლა მე ამას ერთ ცალს ავიღებ და გავხეხა. მერე მეორეს. ჯერ ეხლა ეს იხარშება და ამიტომ ჯერ ამას გავხეხა. ფასებო ევიტას ფაფა გამზადდა წეწიბურა ყველით. ვაი მე როგორი კარგია. შეჭამს უყვარს. ძალიან კარგია ყველით. წეწიბურა ჯერ თვითონ ძალიან კარგია და ყველით კიდე ის უფრო გაგრილდება და მიირთმევს. აქ ნახავთ მდე და შემდეგ ეს არის შემდეგ და ის მეორე არის მდე. ისიც გასახეხია. უბრალოდ რაღაც კეთდება და რო გაკეთდება მერე ისიც გაიხეხება. აი ეს. აი ეს. ო ხო კარგია. შეკიდე შეჭამო. აი ნახე შენ შეჭამ. აი. არ უყასო ვარ. აი შენ შეჭამე. თავი? დაბა. დაუერთა. ოხაკ წასახემსებელი, უზომო ჯანსაღი და გემრიელი. ახლა ჩავსამ ჩემს ლეპტოპს. აი ასე. ჩაირთვება ახლა და მიირთმევთ აი ამას. მაგრამ ძვირფასებო დავჯექი ახლა წასახემსებლად. თქვენ რა ხედავთ ხოლმე რომ მე დავჯექი წასახემსებლად? გონიათ რომ კომპიუტერთან ვზივარ. მე კომპიუტერთან საერთოდ ვერ ვზივარ. ჩემი ლეპტოპი ისეთი გადასაშლელი და ისეთი გასაწმენდი იყო რომ მეტი არ შეიძლება. კომპიუტერთან ვზივარ ხოლმე მარტო იმ 5 წუთიან შუალედებში როცა წასახემსებლად ვჩნდები. მიუხედავად იმისა რომ მთელ ჩემ ცხოვრებას ვიღებ მაინც როგორ არასრულად ჩანს ყველაფერი. ანუ ალბათ შეუძლებელია სრულად გადმოსცე თუ მთელი დღე მთელი დღე ონლაინ შოუ არ გაკ. მაგრამ აი ალბათ არც არის საჭირო. არავიტი ფოლსი მინდა რა ჩავთო. არ არის აჭარანებზე. აი, ესე იგი, ესეთი საშინელი რეკლამა არ მინახი, ანუ შენ თუ ყიდულობო ფლაგმანსო, ხო? იღებო გარანტიას შეცვლისას 1 წელს. ესე იგი, 1 წელში გაუფუჭდება ეს დიდი ალბათობით, ხო? თუ მე
ბავშვებს უყვარს ძალიან და მინდა რომ მას ვუყურო. აი ასე. ერთ სერიას, ეხა გაჩვენებთ ის სერია, გუშინ რო ჩავრთე. ისა ფილმი გუშინ ხო ჩავრთე, აი უყურებო ფილმებს. ერთ ფილმს უყურებ, ზოგჯერ აუ გად აქ გადავედი. ერთ ფილმს უყურე ზოგჯერ რამდენიმე დღე, ამაზე გადავედი, თორე გაჩვენებდი 5 წუთი თუ 6 წუთი მქონდა ნანახი. ანუ ზუსტად იმდენი რამდენი ჭამას უნდა. ჭამის დროს ჩდები რაღაცის საყურებლად. და მე რა ვდგები და რაღაცაზე მივდივარ და რამდენიმე დღე უყურებ ხოლმე. ან ევასთან ერთად თუ უყურე, იმ შემთხვევაში შეიძლება. და ხა ამ ადამიან მოიაზრეს ეს რო ჩავხდე რომ ამას ბოლომდე ვუყურებ. ნეტა. გოგორო მოსაც გულიერება. გასაწყისი უკვე მაგარი აქვს. მოკლედ ძვირფასებო, მე ხა დავიბანე და ესე მეტო მიჭიოს გაერთკირე ცრის. სასწრაფოდ მივდივარ ხა თეოსთან. იმიტომ რომ ჩემო შილაკმა პირი დააღო გაჩვენებთ. და სასწრაფოდ არის გასაკეთებელი. ამში დღეს ტასმანს მოახერხებ სუბერა, იმიტომ რომ 6-ზე თეუმ და გავიდეს. მე კიდე დამაგვიანდა გამოსვლა სახლიდან და პლუს ამანათი მაქვს აღები. არ მოველოდი ამავს, მაგრამ თუ ვერ მოახერხებ ტასმანს, უბრალოდ ამას მაინც წამოშორებს დღეს. მოკლედ აი ასე მოულოდნელი გასვლა. თეო, იცით რომელი თეოა? აი მე დაიკარო დაკვატიჟა რესტორანში, იქამდე ჩაის სახშიც ვიყავით ერთად მე და თეო და კიდევ თქვი რომ ბევრ რამეს გეგმავთ ხო და აი ეს იყო ბევრი რამე. თეო შილაკის ალ და შილაკის კუთხე გააკეთა სახში და მეთქი ანუ გადავიღოთ მეთქი ჯერ იდეის დონეზე რო ქონდა მაშინ ვუთხარი რომ მოვალეთ და გადავიღოთ ხო და მე მაშინ შილაკი ასე ქონდა გააკეთებული არასდროს და ის აქია ესე შევთანხმდით მაშინ და ეს დღეს დადგა. აპირებს გეგმავთ რა ან დაგეგმით მომხდარიყო, მაგრამ ახეთ ის გაზის ის რო გავხერხე. ახლა გამოიჩა ის გაჩვენა. გაზის ის რო გავხერხე, მაშინ მოვიდე და აქეთ ხელზეცა, აი აქე. ვაა! ამასიგე. აი ხო. დაიჭირე? მე შეძა ვაჩვენო, კაჩერი გამი. აი. ვაჩვენოს მოკაც. ეგ, მამოჩნ. მიდი. მოკლედ ძვირფასებო, პირველად მივიდა მეთეოს სახლში და ხელსაი ნამდვილად ვერ მივალ. აქ არის მადარტი, ვარკეთილში, ვარკეთილის მადარტში არასდროს არ ყოფილვარ, ამიტომ მადარტში შევალთ, ვიყიდით რაიმე გემრიელობას და ფრთხილად და ასე მივალთ თეოსთან და წამოვალთ ლამაზი ფრთხილებით. ნუ იმედი მაქვს დღეს მოვაზრეთ წასმაზე. არ ვიცი, აი ამ წასმაზე მაგ ეგეთი ის რომ თან არ მინდა რომ წავისო, ვაფშე აღარ მინდა რომ შილაკი წავისო, ხოლმე იმიტომ რომ მე შინია გამიფუჭდება და თან რომ წარმოვიდგე რალამაზი იქნება მინდა. ხო და ესეთი ამბავი მაქვს. ეხა ყოველთვის წავისო დღეს ამ ხვალ და შემდეგ ჯერზე ნახოთ, მაგრამ შემდეგ ჯერზე მომინდება. ვიცი ჩემი ამბავი. მოკლედ მარდარტშიც შევიდეთ. როგორი ამინდია, აი ეს ამინდია ძლივს. მადარტი საითაა? მე მგონია რომ ზემოთა ეგრე არის ზუსტად. არწმუნებული არ ვარ, მაგრამ ისე მახსოვს რომ ზევით არის. მოვკარი თითქოს თვალი და ვიფიქრე ეგრე ზემოთ რატო გააკეთეს მეკი და ესე იგი ზემოთ არის. მოკლედ ძვირფასებო, ავედით ბოლომდე და ვერ ვიპოვეთ მადარტი. და ახლა მივდივართ რუქით. ოსიპ რაღაცის ქუჩა. ავედი ძვირფასებო, ვაზი სუბანში, მაგრამ მაინც ვერ ვნახეთ სად არის მადარტი. გავაჩერეთ სადღაც. ჰეკი უნდა ვიარო წვიმაში და გვაღამდა. მაგრამ მომეშალა ნერვები ძალიან, აი მეტი რა შეიძლება ისე. აა
მოვიდი ახლა მანქანაც არ დამეჭახება. ხო და მოკლედ ისა თუ მაგალითად აგვიანდება და რაღაცა ვეტყვი რომ არა უშავს მივალ ყავასთან და ხვალ მივალ და ხვალ გავაკეთებ, აბა რა ვქნა. ვერ ვიპოვე და ასე გამომივიდა და სად არის წარმოდგენა, აბა სად არის მართლა. აი წარმოდგენ, არ მაქვს სად მივდივარ? ჩემ თეთრ კეტებს იმენა დედა არაყავს. ახაც კითხო თუ წვიმს. ასე გააგრძელებ გზას იბლიც და დაინახავ ხო და მივდივარს რო დავინახოთ. მან ხუნ წამხვე მანქანი თამ სიშორზე ფეხი წერა აქედან იქია. გახდა 6 საათი. იქით არის სადღაც, რავი, სად არის, სად მივდივარ, არც ვიცი. სადაც მაჩვენა გუგლმებმა, იქ ვაფშე არაფერი არ არის. კაცი შუნს არ არის, რომ კითხო. აკე თუარია. აკე. მოვა ვიარ და დავინახეთ. როგორც იქნა. როგორც იქნა. ასე ყარელი. ასე ყარელი ბაზა. ჩავეჯობა, ჩავეჯობა. შეიძლება ფოტო. ნიკა გამოიჭიმა აგერ ნახე ეს რა მხევა და მინა ვერაფერი დიდებით როა არის როცა არიცი არიცი სად მაჩვენ სად მიგვიყვანა წერტილი ხოდა წითელი დასმული მე სულ სხვაგან აი ასე მოვედი ქვეშველ მოვედით ქვეშველ გადაღება არ შეიძლება რა თქმა უნდა. შეიძლება გამოიყურებს. ნაპოლეონი რა ღირს? და ნაპოლეონი მინდა. ორი ნაჭერი. არა. რა გარანტია? ჩა? ფერმოვასთან გასკოჩო. დავეთ. მიდი აი. მაიცა სანამ მადარტი ვიპოვე. შენამდე ჯერ არ წამოსულარ. ანუ მენა აქ აი არ ვიცი რამდენი როგი შემოვაწე და ვიფიქრე რადგან გაგვიანდება რა ვერაფერს ვერ მოვაწევ. ხას აყალა დავლიოთ და დანარჩენი ხვალ ვქნათ თქო, რა ვიცი. ამოდი მიდი მოშორება თან. ნახე, აი მოვდივარ, იმიტომ რომ გოგო ის ვიყიდე რა ვიცი ალუბლის ტორტი და აი ესე მინდა და რა პირად მოვდივარ და ტკბილად მომსულიყავი და ესე იგი რაც მე ვილანძღე და ვიგინე სხვაგან მივედით ერთი სამჯერ. ეხა ვიყიდე და აი მანქანაში ჯავჯდები და ეხა წამოვას შენთან და მანდაც ეგეთი არ დამემართოს რამე. მანქანით. ხუთის ნახევარია უკვე. მოკლედ გაუბედურდა ჩემი აი ისინი კეტები. აი ვიყიდე სადად უკაცო. ის არ გან აა ხო. არა. კაი, ის პატარა. მინდა დაიჭირო. არა, არა, მინდა. პატარა ყუთი რო არის. ისე ქვემოთ რო დაგედო არჯობდა? პატარა ტორტი რო არის, ყუთი რო არის. ეგარი ორი ცალი ნაპოლეონი გავჭირდა ხათ და იმას შეჭამ. ძალიან ბერმა მირჩია, ძალიან გემრიელია და ნახავაბა ერთ გასინჯო როგორია. იქ არ გადმოვარდება იქიდან ის ტორტი. დიდი. არა.
ისე ესე არ დამიდი. ხო და ქვემო დადე მიდი ამდენი. ისე არ დამიდია რომ გადმოვარდესნე ფილაცო. დავატორმოზ არა ეს გიდი. თუ დავატორმოზებ და თუ დაიცა ქვემო. ესე სამისი. აი. შეკნან დავადეკით. ზას. აი. ისე. ჯერ ხო იქავენით. რას მოასწრებთ, მაგრამ აღარ შეფრიკოლად და მე მართა მოკლედ. აი ფილმებში რო ახალმე ისე რა. კომედიებში. რა საყვარელი ვინმეა? ბომბორა. რა ბომბორა ხარ? რა თანაშინია და თან ნახეთ რა საყვარელია. ნამდვილი ბომბორა ხარ შენ. ბომბო. ოი, რა საყვარელი. თან ყვაჭმე რა სიგერა. Бомбо. Бомбо. А. რომელი საერთულია? აი, ჩამო ალბათ. ბომბი. ბომბი უნდა გერქვა შენ. ჰაი. და მერცმა დაგლოცოს. ამინ. რომელმა დაწერია? ხურდა თუ აჩასაგდები, მე არ მაქვს ხურდა და არ დამერხეს ახლა აქ. არაფერი არა აჩასაგდები. მივაჭირო. შა მოვედით ეს კოკო გადაღებული მაგრამ დენი ვია აქამდე ამოიცი აქ მახსოვდა მადარტი აქამდე ამოიცი აქ არ ყოფილა მოკრუგეთ და წავა აქ ეხლა დაიხსნა რაღაც ტორტინი არის მოგონე თუ იცი აი ეს არ დამინახია ოღონდ აი ეს დავინახე რა ქვია კალიგრაფი თუ აი აქ კრუგი შენთან დავარწყი და ისე წავა ეს სანდრო გამარჯობა ეს ყარელი ხარ ანდა თან თუ გავიცნობთ ერთმანეთს მე და სანდრო. გოგო. გოგო, ხო. რა უნდა გითხრა ისა? იკას უთხარი რა. და მელოდე მეთქი გასასვლელი რა. ყავას